دغيشي تايغوانا اخلاوي اقدرت مالي دوبرون دبي ارتخويته اوي تصدد جومد جيت خريت اقدا يتصدد ماما موي تصدد داغو اخمارت اريس ماند وين مه Amen. Jamais. Ez gomeli sakmari satsxeli ar aris. Meti shesha. ساكماريسات خليا شوبلبي اغار غوينا خاوس خولو چون اورني دارچيت ماغرام رامدنيمه مشنلواني رام ميساولت პირველი араздро шехвидет салში რომელიც ტკბილაულისგანაა შენებული და მეორე
თუ ჯადოქრის მოკვლა გინდათ, აუცილებლად დაწვით. ჰენზელი და გრეტელი ჯადოქრებზე მონადირე. ახალი რძე, ახალი რძე ბავშვებისთვის. თქვენი ბავშვები ჯანმრთელები იქნებიან. ახალი რძე. წლებია შიში ვცხოვრობთ და აი როგორც იქნა დავიჭირეთ ის, ვინც პასუხისმგებელია ამ ტერორზე. მან აიგსბურგის და მისი ხალხის წინაშე დანაშაული ჩაიდინა. და ასევე სატანასთან შეთანხმება დადო. მე ამ ქალს ვადანაშაულებ ჯადოქრობაში. და შავი მაგიის გამოყენებაში. დაწვით, დაწვით! შეხედეთ. ეს... დემონის თვალებია. ჯოჯო ხეთში დაიწვე. შეწყვიტეთ. ბერინჯერ, ეს ჯერ კიდევ ჩემი ქალაქია. მომისმინეთ. მე თქვენი მერე ვარ. და კარგად ვიცი, რომ ბევრმა დაკარგეთ ახლო ადამიანი ჯადოქრების გამო. მაგრამ არ შეიძლება ასე უბრალოდ დავწვათ ეს ქალი. პირველ რიგში მტკიცებულებები გვჭირდება. არ შეგვიძლია ასე მარტივად პირველივე შეხედვისას შეიძლება ალქაჯის ამოცნობა. ღამით ქურდავენ და შეთანხმებას დებენ ეშმაკთან. ეს ქალი. დაიწვება. დაწვით. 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 გაუში გოგონა შერიფა, თორემ შენი ტვინი მთელ მოედანს მოეფინება ნაწილ-ნაწილ. გაინძერი, სწრაფად, გაიწიე. შეემოწმე. ლაქვია. ლაქვია. მინა. ნუ გეშინია. როდესაც ქალი ჯადოქრობითაა დაკავებული, ამის არ შემჩნევა შეუძლებელია. საზიზღარის შავე ეწყება ტკბილებზე, კანზე, თვალებზე. ალქაჯი არ არის.
ეს კალი სუფთაა. დარწმუნებული ვარ, რომ შერეფი უბრალოდ თქვენ დაცვას ცდილობდა, კეთილო ადამიანებო. თქვენმა მერმა ერთი ძალიან მამაცური რამ გააკეთა. მან ჩვენ დაგვიქირავა. ჩემი სახელია გრეტელი. ეს კი ჩემი ძმაა ჰენზელი. ვიცით, რომ ბევრი ბავშვი დაიკარგა, მაგრამ უდანაშაულო ქალის დაჟჯით მათ ვერ დააბრუნებთ. მოშორდით აქედან, არ გჭირდებით. აქ ბოროტება ცხოვრობს. ბოროტება აქ არის, გინდათ ეს თუ არა. თუ თქვენი შვილები ისევ ცოცხლები არიან, ვიპოვნით მათ. მაგრამ თუ კი ვინმე შეეხება ამ ქალს, ჩემთან ექნება საქმე. ახლა კი სახლებში წადით. სწრაფად. ფიქრობ შეგიძლიათ წახვიდეთ. მადლობა. ჰენზელ. მარაფრის. რა ჯანდაბას აკეთებთ? ეს ქალი აჭმიტანილია, დაპატიმრებულია. არ შეგიძლიათ. იდიოტისთვისაც კი ცნობილია, რომ ალქაჯი არა. მომისმინეთ. ჰენზელ და გრეტელი აქ იმისთვის არიან, რომ შენ მომისმინე, არ დაუშვებ, რომ ეს ბოზი და მისი ძმა მოვიდნენ ჩემს ქალაქში და მიმი თვითონ რა გავაკეთო. არ გაინძრეთ. არ ღირს. წამოდით. საქმის კურსში ჩაგაყენებთ. ქალაქში ჭორები დადის უცნაურ სახლზე, რომელიც ტყეშია. ადგილობრივები ცდილობენ გვერდით არ ჩაუვარონ. ჯობი ექიდან დაიწყოთ გამოძიება. გაინძერი. გაბრაზებული ჩანს. ასეთი სახით მეც გაბრაზდებოდი. მოკეთე. ეს ალკაჯი სუფთა იყო, შიგნით ბავშვების კვალი ვერ ვიპოვეთ. ძალიან უწუხართ. მაგრამ აი ეს ვიპოვე. ამას სისხლიანი მთვარე ქვია. მთვარის დაბნელება. ერთხელ ხდება შთამომავლობაში და ალკაჯებისთვის ყველაზე წმინდა ღამეა. ღმერთო ჩემო. როდის? ამ ნახაზეს მეხედვით სამ დღეში. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი დაკავშირებულია ერთმანეთთან.
ძალიან ბევრი ბავშვია გადაცებული თქიდან ქალაქის მახლობლად. როგორც ეს ალკაჯები ასეთ ამამად არ მოქმედებენ. თუ აუცილებლობა არ არის. ბოლო დღეების განმავლობაში ალკაჯები გააქტიურდნენ. მეტი ცხოველური ხმა, ყვირილი, შაბაში. როგორც ჩანს, სისხლიანი მთვარის გამო ყველა მათგანი გამოძრა სამალავიდან. გაგიმართლოთ, რომ ჩვენ დაგვიძახეთ. მარა, მისტერ მერო. ჯერ ნახევარს გადაგიხდი, დანარჩენს როდესაც ბავშვებს დააბრუნებთ. ცოცხლებს. აი ისიც, დროულად მოვიდა. ეს ჯექსონია. ჩვენს დღეს საკუთარი ხუთი თითივით იცნობს. იქ მიგიყვანთ, სადაც ბოლოს ნახეს ალკაჯი. იქ მისასვლელად რამდენიმე საათი დაგვჭირდება. ოღონდ ღამით არა, ძალიან სახიფათოა. დილით წავალთ. ხო, მართალია, ძალიან სახიფათოა. ამ ხვრელში არის ადგილი, სადაც დალევა შეიძლება. მოკეტე! ბოლოს ბიჭი წაიყვანეს. ორი დღეც არ არის ჯერ. ასე რომ კვალი ჯერ კიდევ ახალია. 100 შილინგი ყოველი ბავშვისთვის, რომელსაც დააბრუნებთ ცოცხალს. დაიჩქარეთ, სანამ ჩვენი მერი თავისი მონადირეებით გაწმენ საქაურობას ბოლომდე. ამ ღამით გაემგზავრეთ. ალკაჯებთან. ღამით. გაგიჟდით. გეუბნებით, ჯობია ცეცხლი ჩავაკროთ. ჩვენ ჯადოქრებზე ვნადირობ და არა დათვებზე. და უნდა ვჭამოთ. რა მშვენიერი ქმნილებები არიან. თქვენია? დიახ, მე. აქ რისთვის მოხვედით? ტყის სიბნელეში. ბავში გაიტაცეს, მე. უნდა ვიპოვოთ და უკან დავაბრუნოთ. აქ ბავშვები არ არიან. აკ. მხოლოდ სიკვდილია. ალკაჯი. სულელებო. ეს ჩემი მიწა. როგორ გაბედეთ? გემეტრები. არა. ღმერთო. არა. ლოცვაზე აზრი არ აქვს, მეგობარო. შენი ღმერთიც კი ვერ გაბედავს აქ მოსვლას. ბავშვები აქედან და აქედან გაიტაცეს. მდინარის ორივე მხრიდან. და თუ ჭორებს დაუჯერებთ, ტროლი იყო ამაში გარეული. ტროლი? ტროლი ძვირი ღირს. ძალიან უჩვეულოა.
Այն շխեդա։ Դավ դասխման մամազը դասան բաշուզ է։ Երդի բաշը գայիտացա դնարջենպսկ է խելի առախլո։ Ուծնավորիա։ Թան ձալի են։ Կարգի ուծնավորիա։ Հա։ Ալկաջեպսը պորիս պոլիստությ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  Tu aš tega cuchet, še izlebat kojni autografi? Gmerto. Gmerto čemo. Nia ches rodesa calka džipov neta da ahčuet mdinare šiezki, bil sen i salka džep istreja. Rodesa či škriz gareba sades. Am sule lalka džep sačuenet sad unda ikune. Mse o carija. Nam dilat. Kolme. Am kola persinaha. O, kočeh. Հայն թան իմ դենի շեկիտ խոմախուս, ինաղմ դեկի խոմար խարդ, իցի չու են… Արա, դա իծղե։ Կարգի։ Վելազ է կարգի գզարոմ էլի է, ալկաջիս մոսակլավատ։ Հենձալ։ Թավի ունդա մուաջրա։ Ալդույս գամոդիս, գուլի ամուաջրա տա Արա, ես իսուլ էլ է աշվիլ։ Մատի մագի արմոք մեն դվչույնձ է, դա ջեր արդավո խոցի վարդ։ Ես իմ ալկաջիս գամորում էլ ձտածույդ բաշոբաշի։ Պիկրուբ ամի շեմ նգադացույդ է ալկաջեպս է մոնադիրեպգամ խտարի Հովելա դա խոցա։ Վին։ Ալկաջմա։ Մոնադիրեբի դա խոցա։ Հովելա։ Շետ խոբին է բաքս, դկո ենտվիս։ Հանգերի շելոցա, կվեց արմավուլ է բիզգամող այն ապիտ։ Չան դա բարոգ ուրմը զիզղեբա։ Մագարի իղա։ Մոգ մեն դեպս։ Սիտ բոսացկի վերով գրծնոմ։ Մուրիել, ամաս ոլապրի շեցլ շեուծլիա։ Չու են ախալի ձալը բիգվեքնեբա։ Դա դա ու մարցխաբլը բիգավղտեպիտ։ Գամիշույ։ Գամիշույ։ Շելոցո դիտխան սար գրձալ դեպա։ Մա Սամու դամուս կավխդի։ Սամու դամուս։ Սատ միտ դիվարդ։ Թիտք միս մով է դիտ։
ძალიან უცნაური რამე სიზმრა. მართლა? ხო. რაზე? ის დედა ჩვენზე იყო. მოდი არ გვინდა ამაზე. ნაწექი დაიძინე. ღმერთო. ამაზე რა სიტყვით? გოგო ბიჭი. კარგი. ამას ავიღებ. ცოტა პატარა იქნება თქვენთვის. გამარჯობა. მაგრამ ეს ჩემთვის არ არის. როგორ მინდა ეს ჯადოქრებზე ნადირობა? კარგად. ყველაფერი რიგზეა. თავს ცუდად ვგრძნობ ამ ხალხ შორის. თქვენ რომ არ ადამწავდნენ. ხო. შეიძლება უფლებაც კი მიმეცა, მაგრამ ძალიან ძველმოდური ვარ. ჩემს დას კი უფრო ძლიერი მტკიცებულებები შირდება, სანამ ვინმე შეწვავს. და შეხვედრი ხარ ჯადოქარს, რომლის მოკლაც არ მოგდომებიათ? არა. არასდროს. კარგი ჯადოქარი, მკვდარი ჯადოქარია. დაიჭერთ. კარგად ხართ? კი. ყველაფერი რიგზეა. ბავშვობაში ალქაჯმა მაიძულა უამრავი ტკბილეული მეჭამა. შემდეგ რაღაც დამემართა. მიწევს ნემსი ვიკეთო ყოველ რამდენიმე საათში. სხვა შემთხვევაში მოვკვდები. შაქრის დაავადება გაქვთ. მის შესახებ რაღაც გამაგება. თუ დახმარება დაგჭირდებათ, ან... ყველაფერი რიგზეა. სასიამოვნო იყო თქვენი ნახვა. ხო. ძალიან ლამაზი ხართ. თან არც ერთი კაცი არ გაისეირნებს ამ ქალაქში ჩემთან ერთად. სამაგიეროდ თქვენ ჩემი გოგრა გაქვთ. ბოდიში. უნდა წავიდე. შეხვედრამდე. პატარა ბაღაღო. მოდი დედიკოსთან. мама გთხოვ? გთხოვ, არ დამტოვო აქ. мама მეშინია, მარტო ვარ ტყეში. გთხოვ, мама. მე დაგეხმარები პატარა ბიჭונה. საყვარელო ბიჭונה. გთხოვ, დამეხმარე, мама, მეშინია. დღეში სულ მარტო ვარ. გაინძრევი და მოკვდები. იარაღი აიღე.
მომწონს თქვენი სათამაშოები. ცოცხალი ალკაჯი პირდაპირ ჩემ ოფისში მოიყვანეს. უნდა დაკითხონ, სულ ეს არის. ახლა კი ღამე მშვიდობისა, შერიფო. თუ ყველა კითხვაზე გვიპასუხებ, ეს ღამე შენი ყველაზე ცუდი მოგონება არ იქნება. სად არიან ბავშვები? სად არიან? ჯერ კიდევ ცოცხლები არიან? ყოველთვის ერთი და იგივე. კიდევ ერთხელ წადოთ. სად არიან ბავშვები? რატომ ამდენი? სად არიან ბავშვები? მე-12 მთვარე სისხლი მალე შეივსება და ამის შემდეგ მხოლოდ ერთი საგანი დარჩება. მხოლოდ ერთი. უბრალოდ რატომ არ წავთ? ყველათ კარგავთ დროს, არაფერში გამოგვადგება. მე-12 მთვარე. რამდენი ბავშვი გაიტაცეს? მათი ან 11. ბაილები, უნდა დავითვალოთ. თერთმეტი. მთვარე კი 12-ია. კიდევ ერთი ბავშვი შეჭირდებათ, კიდევ ერთი. რაღაც საერთო უნდა ქონდეთ. იქნება ასაკი, თმისფერი, სქესი, რაღაც. მე 6, 5 გოგონა მყავს. 6 ბიჭი. კიდევ ერთი გოგონა ჭირდებათ. 12 მთვარე ეს რას ნიშნავს? ეს თვეა. თვეა. აპრილი აკლია. გოგონა ჭირდებათ, რომელიც აპრილშია დაბადებული. და გაგვიანდათ. გაპრინდი. შერიფო, ბავშვების დაბადების თარიღები აქ არის? აი, იქდევს. ეს მხოლოდ ამ ქალაქის მცველებისთვისაა და არა თქვენაირი საწყალი მონადირეებისთვის. კარგი რა. ბევრნი არ უნდა იყვნენ. არის რამე? მხოლოდ ერთი გოგონა 6 წლის დაიბადა 8 აპრილს. ერთადერთია ასეთი. შენ წადი. იცით ეს გოგონა ვინა? კი, ვიცნობ, მერი ბელმარი. სად არის? შერიფო საფრთხეშია. დრო გავიდა, საცხოვრობს. გაჩერდი, არ გაინძრე. არა. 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 არა, ლუკას. არა. მოკუდი. რაც არ უნდა მოხდეს, სიმშვიდე შეინარჩუნეთ. ჩემ რჩევებს მოусმინეთ. კარგი? გასაგებია. კარგად ისვრით. არა, არც ისე. მაგრამ ამიტომ აქვს იარაღი. გრეტელი. ცნობილი ალკაჯებზე მონადირე. როგორც იქნა შევხვდით. მე ხარ. როგორც ხედავ, ჩემი მოსაწვევი მიგიღია. სახელი გითხარი, სანამ ჩემი ისრები შენ ყელში აღმოჩნდება. ბევრი სახელი მაქვს.
და არც ერთ ეს წარმოთქმის ღირსი არ ხარ. Comment toi, Jem? Dame Khmanet. Dame Khmanet. Ну, дардап. Армокла. Ахлара. Да, арцасе. Шен. Из гакс рац мем джердеба. Боло ингредиенти. ადამიანებს როგორ ეს საშინელი გემოვნება აქვთ. ფიქრობ, ეს ადგილი უნდა შეიღებოს. Джандаба. დიო მშვიდობისა. რასაკეთებ? უბრალოდ ძალიან დაისვარე და მე წმენდთ. რა მოხდა? ალკაჯებმა ბავში წაიყვანეს. ბევრი რამ დაზიანდა ცეცხლის დროს და შერიფი შენ და შენ ძმას გადანაშაულებთ იმაში, რაც მოხდა. აუგსბურგი თქვენთვის უსაფრთხო აღარ არის. და ჩემი ძმა? დავინახე, როგორ ებრძოდა ერთ-ერთ ალკაჩს და ცოცხით მასთან ერთად გაფრინდა ქალაქიდან. მაგარია. საიდან გაქვს ეს ყველაფერი? პოულობ. მეც მინა ალკაჯებზე მონადირე გავხდე, როცა გავიზრდები. თქვენსავით. ჩვენ არ აღვირჩევია ეს ცხოვრება. მინდოდა იმ ისტორიის შესახებ მეკითხა, როდესაც მშობლებმა მიგატოვეს. სიმართლეა? კი. რატომ? არ ვიცი. მიგვატოვეს და ამორჩა.
بودش ساچمالي ارگيندت رات كما اوندا ارت ძალიან ცხელი ارت ძალიან ცივი ზუსტად რომ კარგია და ვინიყო ის ალქაჯი გუშინ ვინც დაგვესხა თავს არ ვიცი ადამიანებით გამოიყურებოდა მაგრამ შემდეგ მისი სახე შეიცვალა მეგონა მხოლოდ უძველეს უძველეს ალქაჯებს აქვთ ეს უნარი ეს ვინ არის ქალაქთან ახლოს ცხოვრობდა წლები. ჯადოქრობაში დაადანაშაულეს. არაღი არა ბრალი, მაგრამ მაინც დაწვეს. უსაფრთხოდ ხართ. კარგად იქნებით. ჩემი ძმა უნდა ვიპოვა. ჰენზა. ჰენზა. კარგად ხარ? ჯანდაბა მხედავ ალქაჯებზე ნადირობის საქმე კარგად მიდის მისმინე ხომ ვერ მეტყვი რომელ მხარესაა ქალაქი აი იქით იქით კარგი მადლობა მადლობა არაფრის დაგეხმარო არა, კარგად ვარ. თვითონ მივხედავ ყველაფერს. ყველაფერი რიგზეა. მადლობა. კარგად ხარ? კი. დამეხმარე. ჰენზელ ჰენზელ დასრულე დასთან უნდა დაუბრუნდე ამას დროს ჭირდება თუ ჭრილობას არ დაამუშავებ გასივდება გასივდება ძლიერად გცემეს არა ყველაზე მეტად ჩემი სიამაყე დაშავდა რომელიც აი იმ ხეზე დარჩა. თავს უკეთ ეგრძნობ თუ იბანავე. არა, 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 არა. წყალი გურნავს. ხო, მაგრამ ცუდად ვცურავ. მაშინ შენთან ერთად წამოვა. კარგი. ოღმერთო. ესე იგი წყალი კურნავს? ასე ამბობ. ბოლოს როდესაც ასე წყალში ვიყავე. შხამიან ალქაჯს გადავეყარე. უფრო ბაყაყს გავდა და წყალში სუნთქვა შეეძლო. მისი პოვნა რთული იყო. საშიში არსება. ბევრს ლაპარაკო. ჰენზა. ჰენზა.
მოდი აქ. ძალიან ველური არა? როგორ ფიქრობთ, რა საკეთებთ? დაპატიმრებული ხართ აუგსბურგის დაწვისთვის. იმისთვის, რომ ალკაჯები მოიყვანეთ ჩვენს ქალაქში. მომისმენე, შეიდიოტა. ალკაჯები რაღაც საშინელებას გეგმავენ. ძმა უნდა ვიპოვო და გადავარჩინო თქვენი პატარა. მოკეთე. ამჯერად მე ვილაპარაკებ. შენ კი გეტკინება. ჯანდაბა. თვითონ თხოვე. კიდევ გინდა? რა ჯანდაბა? მზეთ აუსბურგში მოხვდები მზეს ჩასვლამდე. ჰო. იმედია. როდესაც დასიპოვნე იქნებ, კიდევ ერთხელ ნახოთ ერთმანეთი. კი, რა თქმა უნდა. Dali. Ara. Dali. რატომ გადამარჩინე? ტროლები ალკაჯებს ემსახურებიან. მოიცადე. მოიცადე. რაკვია? ედვარდი. ედვარდ, მოიცადე. სად ვარ?
შენზე. გრედელ? სად იყავი? სად ვიყავი? გამარჯობა. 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 სახეზე რა დაგემართა? გრედელ? ეს ვინ გააკეთა? ყველაფერი რიგზე. მითხარი ვინ? კარგად ვარ. მოდიში. მოდიში. ყველაფერი რიგზეა? ყველაფერი რიგზეა. სად ვართ? არ ვიცი. კარგად ხარ? შენ დამახტი თავზე. რა ადგილია ეს? ეს ალქაზის ჩვეულებრივი ბუდე არ არის. არა. აქედან უნდა გავიდეთ. დაიკო. უნდა ნახო ეს. როგორც ჩანს ეს ჩვენი ძველი სახლია. ეს კი ჩვენი ოთახი. ო, შეხედე. შენი ლოგინი. გახსოვს ეს? გახსოვს? მგონი ეს შენ ხარ. და მოუცნობი არსებები. ძველი საწოლები. ჰენზელ. არასდროს გეფიქრია იმაზე, თუ რა დაემართა ჩვენ მშობლებს. ამაზე არ ვსაუბრობთ, გრეტელ. ერთმანეთს დავპირდით, ხომ იცი? როგორ ფიქრობ, რატომ არ მოქმედებს ალქაჯების მაგია ჩვენზე? დაივიწყე ეს. ეს ჩვენი სახლია. მართლა? აქ გავიზარდეთ, შენი აზრით ეს ყველაფერი რა არის? არ ვიცი, გრეტელ. ალქაჯის ბუნახში გავიზარდეთ. მე რა, ესე იგი დაწყევლილები ვართ? არა, ფიქრობ, დედა ჩვენი იყო. როგორც ხედავ, ამდენი წლის შემდეგ სახლის გზა იპოვეთ. რა საყვარლები ხართ. ძალიან საყვარლები. მახსოვს ეს სახლია. ანდრიანას სახლი. დიდებული თეთრი ჯადოქარი. დედა თქვენის ბუნაგი. ერთ პატარა ისტორიას მოგიყვებით. დიდი ხნის წინ. ერთი პატარა ქალაქის გვერდით. მცხოვრობდა ქრისტიანი, რომელსაც თეთრი ჯადოქარი შეუყვარდა. ორი მშვენიერი ბავშვი ეყოლათ. ისეთი ბედნიერები იყვნენ. თუმცა არა დიდხანს. სისხლიანი მთვარის დროს ალქაჯები აკეთებენ სითხეს, რომელიც ცეცხლისგან იცავს მათ. მის გაკეთებას კი თეთრი ჯადოქრის გული სჭირდება. მაგრამ დედა თქვენი ყველაზე ძლიერი იყო და ჩვენ ვერ მოვერეოდით. ამიტომ ეს შენ უნდა ყოფილიყავი, გრეტელ. ეს შენი გული უნდა ყოფილიყო. სისხლიანი მთვარე გვიახლოვდებოდა და პატარა ჭორი გავავრცელე აუგსბურგში. როდესაც გაიგო, რომ მოდიოდნენ, მამა თქვენს უბრძანა წაიყვანეთ ტყეში და დაემალეთ.
დედა თქვენ მარიცოდა რა სისავდნენ ადამიანები, მაგრამ დედა თქვენი ძალიან ამაყი იყო იმისთვის, რომ გაქცეულიყო. დედრი ჯადოქრები კი მაგიას ხალხის წინააღმდეგ არასდროს იყენებენ. როდესაც მამა თქვენი ტყიდან დაბრუნდა, ჩამოახრჩვეს. ჩამოახრჩვეს დედა თქვენის დამწვარი სხეულის წინ. ადრიანა გარდაიცვალა. და მისი გულიც. სისხლიან მამთვარემ კი გაიარა. და სასრული. შვენიერი ისტორია არა. დაიხოცნენ თქვენს გადასარჩენად. თქვენ კი მთელი ცხოვრების განმავლობაში ვერ იტანდით მათ. ხვალ. მდები ყველაზე ბნელი სამყაროებიდან. შემომიერთდებიან სისხლიანი მთვარის დროს. უდიდესი საწამლავის დასამზადებლად. მხოლოდ ერთადერთი ინგრედიენტი გვაკლია. თეთრი ალქაჯის გული. ძალიან ბევრს ლაპარაკობ. Арасцори сула иго. Алкаджебзе монадире. Хензел. Эсталие. Ткевелс могихснис. Мина. რა ჩაიდინე? მინა. ჯადოქარი ხარ? სამყაროში კარგი და ცუდი ჯადოქრები არსებობენ. ბევრი არა, მაგრამ არსებობენ. უკან დაიხიე. ჯადოქარი ვარ, მაგრამ არაფას დაგიშავებ. შეგამოწმე შენ? სუფთა იყავი. მხოლოდ ბნელ ალკაჯებს რჩებათ ნაკვალევი. ბნელ ალკაჯებს? რაზე ლაპარაკობ? დაფიქრდი, თუ მაგია შენზე არ მოქმედებს, ჩემ მარატო მიმოქმედა. მე მათ არ გავარ, ჰენზელ. გრეტელი. ჯანდაბა. სად მიდიხარ? ჩემი და წაიყვანეს. ვინ? ალკაჯებმა. სად? რაღაც რიტუალზე საუბრობდნენ. ერთი ადგილი ვიცი, არც ისე შორსა, ალკაჯები მათ საბაშებისთვის იყენებენ. სად არის? ჰენზელ მე. მინა იქ როგორ მოხვდე? თუ ეს საბაშია ძალიან ბევრი ძლიერი ალკაჯი დაგხვდება იქ, მოკლავენ ჰენზელ. ამის დრო არ მაქვს. არა, მომისმინე ჰენზელ. რაღაც ვიპოვე აქ, ამ გამოქვაბულში. ძალიან ძლიერია რაღაც, რასაც ჩვენი დახმარება შეუძლია. აბრამეილ გრიმორი, ის არსებობს. ეს წიგნი გიცავ შავი მაგიისგან. ვერ ვიჯერებ. სად იპოვეთ? არ მკითხო ბავშვო. არაცა გზერია სიმართლეა. ფიქრობ მათი დაცვის მოხსნა შეგვიძლია. ო არა. შელოცები ვეღარ დაიცავთ, რაიმე უნდა ვცადოთ. კარგი, ამით დავიწყოთ. იმედი მაქვს იმოქმედებს. ოდეს მეკისურია? შეჯიბრში გავიმარჯვე. სამჯერ. კარგი, ასეთ შემთხვევაში. იარაღს არ შეეხო. Эдвард.
რასაკეთებ? რა ხდება? მიურიელი. ედვარდ, დამეხმარე. დამეხმარე. გთხოვ, ედვარდ. შეაყრლებულო. ბავშვები გამოიყვანე. გამდივართ, დრო მოვიდა. მზადა? კი. კარგი. ამის იქით აღარ წამოხვალ ბავშვო, მაგრამ ამასთან დაგტოვებ. ოჰო. დაიმალე სადმე და ყველაფერს ესროლე, რაც გამოძრავდება. წარმატებას გისურვებ. ბოლო ღამე. არც ერთი ჩვენი და აღარ დაიწვება მათ ცეცხლზე. აღარც ერთი ჯადოქარი აღარ იქცევა ფერფლად. შენი ტვინი მინდა. ახლა კი? საჭმელი გველოდება. ძალიან ბევრი ალქაჯია. კარგი. მეორე მხრიდან მოვოვლი, რომ გავიტყუო. ბავშვებს მოვაშორო. როგორც კი ჩემს ნიშანს დაინახა, ჯოჯახეთი მოუწვე. წარმატებას გისურვებ. დრო მოვიდა. სისხლიანი მთვარე გვიახლოვდება. დიდებული თეთრი ჯადოქარი მოკვდება. მომისმინეთ ყურადღებით. თუ ჩემს დას და ამ ბავშვებს გაუშვებთ, დავფიქრდები იმაზე, რომ ყველანი არ დაგხოცოთ. მოკალე, გარკი. გთხოვი მოქმედე. უნდა ვიჩქაროთ. შენ ბავშვებს მიხედე მე კი მის გულს. ახლა კი გაინძარი. გაინძერით სწრაფად.
გაინძარე. მოდი. გრეტელ. ედვარდ. კარგად ვარ. სწრაფად ბავშვები გადაარჩინე. შვიდად იწექი. მადლობა. ჯანდაბა, ძალიან გვიანია. გრეტა. სან მიდიხარ? ედვარდს უნდა დავეხმარო. ვინ ჯანდაბა ედვარდი? ჯანდაბა, არის. ბენ, ჰენზელ? ჰენზელ, მე შევძელი, ჩამოვაგდე. სად არის? აი, იქ ვესროლე. ყოჩახ. ახლოსაა. ედვარდ. სერიოზულად? ეს ის ხო. აჰა, არავითარ შემთხვევაში არ ჭამოთ წყეული ტკბილეულობა. იქ დარჩე სადაც ხარ. ან ეს პატარა ბიჭი მოკვდება.
რამ შვენიერი ადგილია იმისთვის, რომ დავასრულოთ. ადგილი, სადაც ყველაფერი დაიწყო. ცოტათი თავი შარმი დაკარგა რა? დააგდე. კარგი ბიჭი ხარ. Ну гешиния. არ დაუშვებ რომ რამე დაგიჩაბდეს. Серьёзно? Серьёзно. Да сасрули ахлоса. Алкаджебзе монадире. Минда гитхра რომ ткимнеული არ იქნება. მაგრამ ტყუილი გამომივა. მოშორდი მას. სასაცილოა თეთრი ჯადოქრის ხელში ცოცხის დანახვა. რის გაკეთებას აპირებ? სიყვარულის ჯადოქრობა? ცუდი არა. მაგარია. თავს გაწირავ ადამიანის გადასარჩენად? როგორი პათეტიკურია. არა. მინა, მომდე ჩემთან. ჰენზა. მე მიშა ჩერებას ვცდილობდი. მოახერხე. ოჩახ. გამოგივიდა. ჯანდა ბაშენ რა დამცინე? ვერ მოესწრები. Finish show. Შენ დაასრულე.
شوریز دیه بات ارسول سرطولیس از چونس مشابله بسرده برون نبس کارگت خر؟ که؟ کارگیه مگرم جان دبر اگر استاسی امونوا مدا چه مدام اخلاسی مرتله ویچید ویچید وینس وارد ایسه و رگر چلکا جبما ایچین چونی استوریا چونی شساد زلبلو ببی داری سیگا که تبا شگوی زلیا چونی اونده اشی نودید خویلا چون گانیس ძალიან ახლოს ვართ და ამის შემდეგ კიდევ სამი არიქში. სამი? ეს სამი ალკაჯის მოკლის წინ თქვი. თვითონ ამბობ რაც მეტი ალკაჯი მითმეტი ფული, არა? როგორ ჩანს არაფერი გავიწყდება. თუ გინდა შენით ატარო ეს რაღაც. არა დიდო ბიჭო. ხომ გითხარით რომ გამოგوادგებოდა? სამყაროში კარგი ჯადოქრებიც არსებობენ. ახლა ეს ვიცით. მაგრამ თუ შავი მაგი ითხართ დაკავებული გვიფრთხილდით. თქვენთან მოვდივართ. და სადაც არ უნდა იყოთ, გიპოვნით. ცოცხლებს. ან მკვდრებს. ედვარდ. და გაგუნე. მე მკვდრები მირჩევნია. ფილმს ახმოვანებდნენ მსახიობები ნათია გაბელაშვილი და მიშა რომანოვი. თარგმანი ნათია მაღრაძე. გახმოვანებულია აჭარა ნეთკომის მიერ. To break it to you, but it's not going to be an open casket.